თუთის ხე, რომელიც ძალიან ნაცნობია, მე მგონი ყველა ქართველისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მუზეუმისთვის. რამდენიმე თუთის ხე ჩვენს მუზეუმშიც არის. ფოთოლი. ამ შემთხვევაში ეს ფოთოლი თუთის არის. და შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ძირითადი საკვები აბრეშუმის ჭიისთვის. მას აქვს სხვადასხვანაირი ფორმა, რომელიც დამოკიდებულია ხის ჭიშზე, თუთის ხის ჭიშზე. აბრეშუმი. აბრეშუმი პირველი რაც მომდის თავში, ეს არის რაღაც კანზე ძალიან ლივლივა სასიამოვნო ქსოვილი, რომელიც ანათებს, რომელიც ბრწყინავს და ის არის ყველასთვის სასურველი. მოგონებები. ჩემი შეხება, ჩემი მოგონება აბრეშუმის და თუთის კონტექსტში, თუ გავიაზრებთ, ეს ბავშვობიდან იწყება. და მახსოვს სუნი, ფერი და შაშური, რომელიც თუთის მირთმევისას წარმოიქმნება ამ აბრეშუმის ჭია, როცა მიირთმევს მეხუთე ასაკში.
ბუნება. ბუნება ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, ალბათ რაც თავიდან და დაბადებიდანვე რომ გარს გვახვევია და ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა, რომელიც ჩვენს ხასიათს განაპირობებს. თუ აქ შემოვიდანთ ბუნებაში არსებული ხეებიდან, თუთის ხე ერთ-ერთი ყველაზე ადრე ნაცნობი და ადრინდელი მოგონებებთან და ბუნებასთან დაკავშირებული რამ არის. რომელიც ამ შემთხვევაში ამ სიტყვას აქვს მოგზაურობის თვისება, რომ და პირველი რაც მომივიდა თავში, როგორ მოგზაურობს კონტეინერით აბრეშუმის ჭიის თესლი ერთი ქვეყნიდან მეორეზე, როგორ წამოვიდა ჩინეთიდან და ჩავიდა რომში მაგალითად, ხო? ძალიან საინტერესოა, რომ დავფიქრდეთ ამაზე. აბრეშუმხვევია. ეს მწერია, რომელიც მეტამორფოზას განიცდის, რომელსაც შეუძლია ხუთი ასაკი ქონდეს, რომელსაც შეუძლია და მისი ბუნებაა, რომ გადაიქცეს მეხუთე ასაკის შემდეგ ჭუპრად. ჭუპრად ყოფნის შემდეგ გადაიქცეს პეპლად. პეპლამ კვლავ მოქცეს თაობა და კვლავ გაჩნდება ჭია. პეპელა, რომელსაც ჩვენ ვეძახით აბრეშუმის ჭიის ერთ-ერთ სტადიაში, უკვე პარკიდან გამოსულ მეტამორფოზს, და პეპელა არის ის, რაც ჩვენი ბავშვობიდან ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ბუნების საჩუქარია და საინტერესო აღნიშნოთ, რომ თუ პეპელა წარმოგვიდგენია ხოლმე ფერადად, აქ უნდა გაგიცრულოთ იმედები და ეს პეპელა, რომელსაც ახლა ამ კონტექსტში მოიხსენიებთ, ის არის უფერო, მაგრამ ძალიან მშრომელი, ძალიან
მოთვინიერებული და ფრენის შეძლებების მოკლებული არსება, რომელიც ორ კვირამდე ძლებს ამ სტადიაში და შემდეგ თაობას იძლევა. კოლექციები. მუზეუმის ერთ-ერთი საფუძველი არის კოლექციების შენახვა და ჩვენს მუზეუმში და ამ აბრეშუმის ერთობლიობას, ამ პარკების, პეპლების, ძაფის, მიულაჟების, მაკეტების ერთობლიობას ჩავშლიდი ამ კოლექციების დასახელებაში. ძაფი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ძაფია ის, რომელსაც ჩვენ ამ პეპლის ნაშრომს და ამ პეპლის ნაშრომი პარკიდან ამოვახვევთ ხოლმე და მერე მისგან მოქსოვილ ქსოვილს ვეძახით. აბრეშუმის ქსოვილს, შიფონს, გრევდიშის და თუ შალის შემადგენლობა აქვს, მას უკვე სხვა სახელები აქვს, ხო? ეს არის მაუდის, შეიძლება იყოს ძიმე, შეიძლება იყოს მსუბუქი, შეიძლება ხალიჩად გადმეხილოთ. ძაფი არის შემადგენელი ქსოვილის და ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც ბოჭკოსგან შედგება.